მე ძალიან დიდი ხნის წინ უფრო დიცურაც მინდა დაგანახო. ძალიან დიდი ხნის წინ გავაკეთე ეგ პროგნოზი და არც შეიძლება არ გამართლდეს, მაგრამ თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი შემდეგი განათლების მინისტრი იქნება თეა წულუკიანი. და მგონია, რომ ეს ამ ოპერაციის ნაწილი არის, ეხლა რასაც უყურებთ, იმიტომ რომ სხვანაირად სხვა რაღაც არგუმენტ, მიკროარგუმენტები არ გამაჩნია რა კონკრეტულად რას ემსახურება. ხა თესეუს რექტორობა ყოველთვის იყო თუნდაც სიმბოლურად პოლიტიკური მნიშვნელობის მატარებელი, იმიტომ რომ რაღაცნაირი სიმბოლოა თესეუ თვითონ ინტელექტუალური საყრდენის და ელიტის და თავისთავად განასახიერებს თესეუს განვითარება იმას რა მდგომარეობაშია განათლების სისტემა, ანუ რა ინტენცია და გეგმა აქვს და პროგრამა რა აქვს სახელმწიფოს განათლების სისტემასთან მიმართებაში. ეხლა რატომ გონია, რომ თეა წულუკიანი შეიძლება გახდეს განათლების მინისტრი? იმიტომ რომ უფრო დიცურაჩი თუ შევხედავთ რანაირი სტრატეგიაც და ტაქტიკებიც აქვს ოცნების ხელისუფლებას, თავის თანმიმდევრობა და ლოგიკა გააჩნია ამას. ეს თანმიმდევრობა და ლოგიკა სხვადასხვა ძალიან გავს თუ ნახავთ რუსული ჰიბრიდული ომის და სამხედრო დოქტრინის დოქტრინას, რა თანმიმდევრობით და რანაირად ირჩევს ის ობიექტებს, რომელშიც ინფილტრაცია უნდა მოახდინოს. უფრო მკაცრი ხელი ჭირდებათ თესებში იმას გულისხმობს. ანუ ზოგადად ამას ხა ძალიან დიდი ტრადიცია აქვს საბჭოთა კავშირიდან კი არა და რუსული იმპერიიდან მოყოლებული, რომ ერთ-ერთი მთავარი საყრდენი ძალაუფლების და არა მხოლოდ ამ კონტექსტში ზოგადად ძალაუფლების არის ელიტა, ხო? და სხვადასხვა ტიპის ელიტები არსებობს, არის უფრო რბილ ელიტას, რასაც დავარქმევდით, რომელიც თეწულუკიანმა თავისი ძალა უკვე გადატეხა, ასე ვთქვათ, ხო, მუზეუმში მის ამბები, რუსთაველის ფონდის ამბები, რაც ჩვენ ნახეთ. ეს რბილ ინტელექტუალური ელიტა, ხელოვნებაცოდნეები, ისტორიკოსები, მუზეუმის თანამშრომლები ასე შემდეგ წარმოადგენს რაღაც ურბანულ ელიტას, რომელსაც საზოგადოებრივ აზრზე გავლენა აქვს. ანუ ის არის ყოველთვის რაღაცნაირი საყრდენი ძალაუფლებების და ამიტომ ყოველთვის ცდილობს მათ მობილიზებას და კონსოლიდებას საკუთარი მიზნების გარშემო. ხა ვინმეს კონსოლიდირება ოცნების მიზნების გარშემო განსაკუთრებით ინტელექტუალური ელიტის დღეს ძალიან ძნელია, ამიტომ კონსოლიდირება არ მოახდინა, დაშალა, ხო, გადატეხა უბრალოდ. ანუ ის რაც მუზეუმში გააკეთა თეა წულუკიანმა და რუსთაველის ფონდშიც, ხო, ეს იყო უბრალოდ მორალურად გატეხვა. მე სააკაშვილის ხელისუფლების მიერ თვითონ რუსთაველის ფონდის გაჩენით ჩვენ ქვეყანაში ძალიან შეიცვალა ინტელექტუალური ელიტის ლანდშაფტი, იმიტომ რომ მეცნიერს, რომელსაც აქვს შესაძლებლობა, რომ დამოუკიდებლად მოიპოვოს გრანტი და აწარმოოს კვლევა და არ იყოს პირდაპირ რაღაცა პოსტებზე და სახელმწიფოს მიერ სუბსიდირებულ პოზიციებზე დამოკიდებული, სხვანაირი საყრდენი აქვს მისი, ვთქვათ, შენ ჭკუაზე, შენი პროპაგანდისთვის გამოყენება, ეგეთი ადვილი არ არის, როგორიც იყო, ვთქვათ, შევარო, როცა სრულიად უქონელი რაღაცა ელიტა ყავდა სახელოვნებო სივრცეში თუ ასე შემდეგ და რაღაც ადილებს დაპატიჟებდი, იქ რაღაცა საჩუქარს დაუკეთებდი, მის ფესტივალის ჩატარების უფლებას მიცემდი და შენ იყო. ეს ადვილი აღარ არის ახლა, ზუსტად იმიტომ, რომ რაღაცნაირი რესურსი შექმნა რუსთაველის ფონდმა და დისციპლინას. ჯერ ეს, ანუ ეს ერთი ტიპის ელიტა, თვითონ იმაშიც ძალიან კარგად აქვთ, ჩემი დოქტორანტია გიორგი ბუტიკაშვილი, რომელიც მაგაზე აკეთებს კვლევას და პირდაპირ უწერიათ, არის დიდი სოციალური ჯგუფები, პირველი ობიექტი ეგ არის, არა, მეორე ობიექტი არის საშუალო სოციალური ჯგუფები, მესამე ობიექტი არის მცირე სოციალური ჯგუფები. ეს საშუალო სოციალური ჯგუფების დიდი ნაწილი არის საგანმანათლებლო სივრცეები და ინტელექტუალური ელიტა, რომელიც თავისთავად მერე კიდე იყოფა ამ ორი ტიპის ელიტად, ერთი ეს რბილი, ასე ვთქვათ, და მეორე უფრო მყარი ინტელექტუალური ელიტა, რომელსაც ჩვენ უნივერსიტეტებში თესეუც ბოლომდე უნდა გადატყდეს და განათლების სისტემა, ხო, ესეთი ვითარება, რომ ოცნებამ რა მათ შორის თეა წულუკიანის ხელით თითქმის ყველა მყარი ინსტიტუციური სისტემაში ჩამოშალა
მარტივად რო ვთქვა, მაგრამ ჩვენ დაგვრჩა თავისუფალი სივრცეები უნივერსიტეტების სახით, სადაც ვერ ახერხებენ საკუთარი რეჟიმის განხორციელებას და იქ ხდება მუდმივად კულტივაცია არა მხოლოდ რაღაცა ოპოზიციური აზრების და იდეების, არამედ ზოგადად, ანუ რაღაც თაობების გამოზრდა ხდება და დისკურსების კულტივაციაც, რომელიც მათ ხელს უშლის, პირდაპირ ხელს უშლის, ხო? ამიტომ გონია, რომ შემდეგი ობიექტი არის ეს თავისუფალი სივრცეები, რაც უნივერსიტეტები წარმოადგენენ, თესეო პირველი არის, მაგრამ ყველაზე მეტად სახელმწიფო უნივერსიტეტებიდან ალბათ ილიას უნივერსიტეტი ეჩხირებათ თვალში, როგორც რაღაცნაირი ბუდე. ციტადელი. ხო, ბუდე, ნუ რა თქმა უნდა, მე რომელ უნივერსიტეტს წარმოადგენ, ეგ მაგად ყელში გაჩხერილი ბურთი არის. თავდასხმის პირველი ობიექტი იყო. ხო, რომელიც თავდასხმის ხელისუფლებაში მასვლის შემდეგ. რომ გარდა იმისა, რომ ხო, რომ პირველი ობიექტი იყო, რომელიც მაშინ, როცა ქართულ ოცნებას გააჩნდა სრული, მე მოდი ვთქვათ, მორალური, ფართო საზოგადოებრივი მორალური მხარდაჭერა, სრული პოლიტიკური კაპიტალი, ეს ბრძოლა მარცხით დაამთავრა. ეხა ივანიშვილის ნარი მანიაკისთვის ეგეთი წაგებები ადვილი გადასაყლაპი არ არის.